მოგესალმებით ბატონებო, ჩვენ კანონიერი ხელისუფლების აღდგენის კომიტეტის სახელით მოგმართავთ. მე ბურა მაგაცარი გახლავართ უზენაესი საბჭოს დეპუტატი. ჟიად გამსახურდიას ქართველმა ერმა 90 წლის 28 ოქტომბერს თავის არჩევნებში პარალელურად ჩაუტარა რეფერენდუმი საქართველოს მოსახლეობამ და გამოუცხადა უდიდესი მდოვრს. ხელისუფლების შემდეგ შტოში, როცა ჟიად გამსახურდიამ ცივილიზებულ ერთა შორის პრეზიდენტის ინსტიტუტის შემოღებით საქართველოს დააყენა მათ გვერდის, აქაც რეფერენდუმი გამოუცხადა ქართველმა ერმა, ჩაუტარა და აბსოლუტური უმრავლესობით ჟიად გამსახურდია გავიდა. ერთი უდიდესი რეფერენდუმი ჩაატარა ქართველმა ერმა 92 წლის 1 თებერვალს და შემდგომ დღეებში, როცა 2 თებერვალს 800.000-მდე თბილისელი, ფაქტიურად წელის დასრული თბილისელი და ახალგაზრდობა გამოვიდა ჟიად გამსახურდიას მხარდასაჭრელი. ასე იყო ბატონ ჟიადის რეფერენდუმი, ის ბრძოლები, რაც მიმდინარეობდა კანონიერი ხელისუფლების აღსადგენად. ასევე იყო რეფერენდუმი, როცა ბეიკერი ჩამოვიდა აქ და შევარდნაძე ეგრეთ წოდებულ რესპუბლიკის მოედანზე აქციას ატარებდა, ჰელსინკის კავშირმა და ეროვნულ მოძრაობამ აიძულა შევარდნაძე და ბეიკერი დაეტოვებიათ რესპუბლიკის მოედანი და აქციულიყვნენ კუდამოძიებულნი. ბოლო რეფერენდუმი ქართველმა ერმა ჩაატარა ამ წლის 28 ოქტომბერს, როცა დღევანდელ ხელისუფლებას შევარდნაძის, სააკაშვილის სამართალმემკვიდრეებს და მაგათ ლეკვებს ჩაუტარა კიდე ერთი რეფერენდუმი, როცა არჩევნებს გამოუცხადა მასობრივი ბოიკოტი და როგორც ამბობენ, არა 37, არამედ მხოლოდ 17% მივიდა მოსახლეობის. ამიტომ ბატონებო, ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად აი ამ ჩვენი კომიტეტის გამსახურება, რადგან ჩვენ ამას სისტემატურად აქვეყნებთ ინტერნეტში, პრესაში, ტელევიზიაში და ეს იმისი მანიშნებელია, რომ ქართველი ერი უკვე გზად არის თავისი კანონიერი ხელისუფლების აღდგენისათვის. სხვა გამოსავალი ერს არ აქვს, თვალსა და ხელშუა ქრება ერი. მიწების უდიდესი ნაწილი წაღებული აქვს ვის არ იციან. ედუარდ შევარდნაძემ და მიხეილ სააკაშვილმა აწყობილი მიწის რეგისტრაციის სისტემა მიწის დეპარტამენტის საქართველოს მასშტაბით რაიონებში მისი აღმასრულებელი ორგანოების სახით გააქრო და სად არის ქართული მიწების უდიდესი ნაწილი კაცმა არ იცის. ბატონმა ნოდარ ჭითანავამ რამდენიმე წელი შეალია, რათა გაერკვია სად არის მიწების დიდი ნაწილი და მისი თქმით, რომელიც მან აკადემიაში წაიკითხა, 801.000 სახნავ სათესი მიწიდან, რომელიც საქართველოში ითვლებოდა, მან მიაკვია მხოლოდ 300.000 ჰექტარი მიწა, ვის ხელში აქ არის გლეხებზე გადაცემული, უცხოელებზე გადაცემული, დანარჩენი დაახლოებით 500.000 ჰექტარი მიწა, ვის ხელშია ვერ გაარკვია. ეს 500.000 ჰექტარი მიწა გაყიდულია უცხოელებზე, თუმცა ამბობენ, რომ მხოლოდ 50.000 ჰექტარი მიწა არის გაყიდული სიამოვნებაში სააკაშვილის რეჟიმმა 500.000 ჰექტარი მიწა საქართველოს სიმდიდრე, ერის სიმდიდრე გაასხუშა უცხოელებზე. და ქართველი გლეხი, რომელიც დღეს კახეთში ცხოვრობს, რაჭაში, სამეგრელოში, გურიაში, რომელიც თავის დედმამისეულ, მამაპაპისეულ მიწას ამუშავებს თავისი ჭკვით, აზრზე არ არის, რომ ეს მიწა უკვე უცხოელზე არის მიყიდული და შორს არ არის ის დრო, როცა ამას უცხოელები დაეუფლებიან. ამიტომ ჩვენ ვაცხადებთ, ერთადერთი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით პანაცეა, ანუ ყველაფრის წამალი არის კანონიერი ლეგიტიმური ხელისუფლების დაბრუნება საქართველოს ხელისუფლებაში, რომელსაც ჩვენი კომიტეტი თანამიმდევრულად ატარებს 1000 ვაივაგლახისა და რეპრესიების ქვეშ და მაშინ ყველაფერი თავის ადგილას დადგება. მადლობთ. ბატონი ბესარიო
გამარჯვებით ქართველებო, ქრისტესთვის, ზვიადისთვის, საქართველოსთვის. პირველს ყოვლისა მეც დიდი მადლობა მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ყურად იყო ჩვენი მოწოდება, უпростоრედ ჩვენ მიერ გაჟღერებული ზვიადგამსახურდიას მოწოდება და კიდევ ერთხელ დაუმტკიცა აი ამ საოკუპაციო რეჟიმს, რომ ის არ უჭერს მხარს საოკუპაციო რეჟიმს და ის არ არის მოტყუებული. მას ვერ მოატყუებს ვერავინ, რამე თუ ქართველი ერი არის გონიერი ერი და მისი მოტყუება ესე ადვილი არ არის. თითოეულ თქვენთაგანს გიხდით დიდ მადლობას, რომელმაც მონაწილეობა მიიღეთ ბოიკოტის განხორციელებაში, ვინც არ მივიდა, ვინც ორიოდეს სიტყვით შეაწიეთ, თუმცა ინტერნეტ სივრცეში თქვენ იცით საკმაოდ დიდი ომი იყო და ასე ვთქვათ ბოიკოტის მომხრეები და ინიციატორები მოხსენიებული იყვნენ ლამის საქართველოს დაუძინებელ მტრებად. რა თქმა უნდა, მტერმა მტერი მტრად უნდა გამოგაცხადოს, სხვანაირი ლოგიკა არ არის. დიახ ბატონებო, ის ყველა ადამიანი, ხალხი, ვინც არჩევნებისკენ მოუწოდებდა შეგნებით, მე არ ვიცახი შეუგნებდა, შეგნებით და უმტკიცებდა ან ერთი მხარის პოზიციას, ან მეორე მხარის პოზიციას, რომ ისინი უფრო უკეთესები არიან, ყველა არიან იმ მოღალატე საოკუპაციო რეჟიმის მომხრეები და მიმდევრები, რომლებიც საბედნიეროდ 17%-ზე მეტი არ არის. თუმცა იმ 17%-ში სადღაც 80% ალბათ არის მოტყუებული ადამიანი, არის ის ხალხი, რომელიც მუშაობს სამსახურში და სხვა გზა არ აქვს, ასე რომ ესეც გასაგებია. თავარი არის ერთი, ქართველი ერი დღესაც სწორი გზით მიდის და სწორად ანალიზებს რა ხდება იმის. აქედან გამომდინარე თქვენ ხედავთ უკვე ქართველო ერო, როგორ აჭიქჭიქდნენ ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლები. ძიძი გურს ეხლა გაახსენდა, რომ თურმე ჩვენ ის უნდა გავაკეთოთ, რასაც ერი გვიბრძანებს. ჩემო კარგო, ერმა დიდი ხნის უკან აგირჩია შენ უზენაეს საბჭოს დეპუტატად და იმ ერმაც გამოგიყვანა ციხიდან, ციხეში რო იყავი. იმ ეს ერი იდგა შიმშილობდა სხვა, ასე ვთქვათ, პოლიტპატიმრებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ციხეში ისდა და იმ ერის ეწოლის შესაგად იქერი შენც, ასე ვთქვათ, გამოშვებული იქიდან, მაგრამ უკვე როდესაც შენ ხელისუფლებაში მოხვედი საოკუპაციო რეჟიმის გვერდით, და გავიზდა ის ხალხი, მაგრამ ეხლა იგრძენით თქვენ საშიშროება ქართველი ერისგან. ასევე იგრძნო საშიშროება ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და დაიწყო ეგრეთ წოდებული ეხლა დაჭერები, მაგრამ ეგ ნახევარ ფეხმძიმეობა ბატონო ბიძინა არ არსებობს. ეგ რა სისულელეა ფარცხალაძე რო დაიჭირეთ ვითომ კაცის ცემაზე. კაცის ცემაზე კი არ უნდა დაიჭირო ბატონო, არამედ იმ ფულების მოპარვაზე, რომელიც მან მოიპარა. დღეს და მანამდე, როდესაც ის იყო, ასე ვთქვათ, ფინანსთა პოლიციის თავმჯდომარე და მერე პროკურორი, ეს ორგანო გახადეს, მე დავარქვი მაგას ქურდული ოფშიაკი, ეგრეთ წოდებული. თქვენ ხართ კანონიერი ქურდები, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები, იმიტომ რომ პირდაპირ გაგებით თუ ვიწყვით კანონიერი ქურდობა, ისედაც შენ კანონი თქვენ ხელშია და ამ კანონის საშუალებით ძარცვალთ ხალხს. ესეა დღესაც. მილიონებისთვის კი არ იჭერენ, არამედ ეგრეთ წოდებული რასბორკა და გარჩევებისთვის, ჩემო კარგო. ეგ არ არის სიმართლე. თქვენ თუ გინდათ, რომ ქართველმა ერმა რაღაც დაიჯეროთ, რაღაცას ამბობთ და ეს ახლოს მიიყვანოს, თქვენ უნდა დაიწყოთ ჭეშმარიტად იმის გაკეთება, დამნაშავეების დასჯა. მაგრამ ჩვენი პოზიცია არის სულ სხვა. ჩვენ ვითხოვთ 1990 წლიდან ყველა მოვლენა იქნას გარჩეული, იქნას გამოძიებული, აი თქვენ რო იძახით ეხლა უნდა მოვიწვიოთო უცხოეთის პროკურორები და გამომძიებლებიო, აი ის გამომძიებლები და პროკურორები გამოვაძიებიოთ ყველაფერი. ზვიადგამსახურდიადან დაწყებული რო არ თქვა თქვენ რომ ჩვენ მიკერძოებულები ვართ. თვით ზვიადგამსახურდიადან დავიწყოთ და თვითეული მისი გადაწყვეტილება, თვითეული მისი ნაბიჯი სახელმწიფოებრივი იქნა შეფასებული როგორც წესი და რიგია.
დანარჩენი თავისთავად რაც მას მოყვა, რაც გააკეთეს, იმის შემდეგ შევარდნაძემ რა გააკეთა, შევარდნაძეს მერე სააკაშვილმა რა გააკეთა, მერე ფიძნეივანიშვილმა რა გააკეთა. ეს ჭორის დონეზე კი არ უნდა იყოს, ინგა გრიგოლიას ეთერში კი არ უნდა ირჩეოდეს ბატონო, არამედ უნდა ირჩეოდეს გამომძიებლებთან და პროკურორები უნდა დებდნენ დასკვნებს. თუ ამას არის ამ დღეს თუ ხვალ, ეს მაინც მოხდება. რაც უფრო ადრე ამას იზამთ, მით უკეთესია. ასე რომ თქვენი ეგრეთ წოდებული შოუები უკვე დასასრულს უახლოვდება და ქართველი ერი გამოგიტანთ განაჩენს, როგორც გამოგიტანათ 28 ოქტომბერს 2018 წლის. მადლობთ ყურადღებისთვის. თხოვთ ბატონ გიორგი კერვალიშვილს გააგრძელოს ეს გადაცემა. მადლობთ დიდება უფალს. ჩვენ უკვე რამოდენიმე თვეა პოლიტიკურ აქციას მიმართავთ. პოლიტიკური აქცია გახლავთ ბოიკოტი. ერთ-ერთი სახეობაა აქციისა. ბოიკოტი ნიშნავს იმას, ეს საერთაშორისო კიდევ ერთხელ დაიმეორებ საერთაშორისო ტერმინოლოგია. ბოიკოტი ნიშნავს იმას, რომ ფსევდო არჩევნებს, ფსევდო რეჟიმებს, ფსევდო ხელისუფლებებს, ფსევდო საარჩევნო სისტემას გამოუცხადო უნდობლობა. მოგეხსენებათ, რომ აქ არავით არის სერიოზული საარჩევნო კამპანია არ არსებობს. არავით არის დამოუკიდებელი ცესკო არ არსებობს, აქ არ ტარებს სუსი და პოლიცია ასე ვთქვათ არჩევნებს, ანუ თვითონაც იმეორებენ ადმინისტრაციულ რესურსებს იყენებს მთელი ეს გაბატონებული ხელისუფლება. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ ეს არის ჩვენი პოლიტიკური აქცია, მშვიდობიანი, სამართლიანი, ლეგიტიმური საერთაშორის, იმიტომ ამ ლეგიტიმურ აქციას სათავე დაუდო ჯერ კიდევ ზედ გამსახურდია რამე თუ როდესაც ქვეყანაში მოხდა ძალადობრივი გადატრიალება, როცა ქვეყანაში მოხდა რაღაც უბედურობა ჩვენ სახელმწიფოს წინააღმდეგ და მოვიდნენ ტერორისტები საერთაშორის შევანაძის ხელმძღვანელობით, იქ რაიმე არჩევნებზე საუბარი ზედმეტი იყო. როცა ხალხი იხვრიტებოდა მიტინგებზე, დემონსტრაციებზე, სახლებში არბევდნენ და აწვევდნენ ადამიანებს პოლიტიკური მოსაზრებების გამო. იქ რა არჩევნებზე შეიძლება საუბარი. ამიტომ ზედ გამსახურდია დასახა გეგმა, რომ საქართველოში პუჩისტურ რეჟიმებს გამოეცხადოს ასე ვთქვათ დაუმორჩილება. და უფრო მეტიც მათ მიერ დანიშნულ წყალებში არჩევნებს, ანუ ფსევდო არჩევნებს გამოეცხადოს ბოიკოტი. ხომ არ გონიათ რამე შეიცვალა 92 წლიდან დღემდე რამე შეიცვალა. უფრო დაიხვეწა ეს რეჟიმები, სისტემები, ასე ვთქვათ, ეს მახინჯი პოლიტიკური სისტემები და აქედან გამომდინარე ჩვენ ვაგრძელებთ პრეზიდენტ გამსახურდეს გზას. ვისაც გონია რომ აი ბოიკოტი, რა დროს ბოიკოტია, რა დროს ეს არის, რა დროს ის არის, ეს მათი გონებრივი პრობლემა არის, იმიტომ მათ არც იციან რას ნიშნავს ნამდვილი არჩევნები, მათ არ იციან რას ნიშნავს დემოკრატიული სისტემა და მათ არ იციან რას ნიშნავს პოლიტიკური ბრძოლის ეს სახეობა, რაც ქვია ბოიკოტის გამოცხადება. ჩვენ ამ შემთხვევაში ვართ აი ამ რეჟიმში, ამ ბოიკოტის რეჟიმში მეგობრებო, ანუ დაუმორჩილების რეჟიმში და ჩვენ მოუწოდებთ თითოეულ ღირსეულ ქართველს, თითოეულ ღირსეულ საქართველოს მოქალაქეს, რომ აი ამ ფორმატში გამოაცხადოს ბრძოლა. ჩვენ მოუწოდებდით არაერთელ ამ ეგრეთ წოდებული პოლიტიკურ პარტიებსა და ორგანიზაციებს, რომლებიც არიან სამარცხვინო ადამიანებით შეკრებილი, 2, 3, 4, 5 პარტია და იღებენ მონაწილეობას ხან ფულის ანგარების გამო, ხან სუსოლობის გამო და კუდელების გამო, ხან ავანტიურიზმის გამო და გონებაშეწონების გამო და ახლა რომ სახელი ჩაიწოს რომ თურმე ეს ერთხელ ყოფილა საქართველოს პრეზიდენტის კანდიდატობის კანდიდატი და შემდეგ ეს სამარცხვინო ადამიანების ასე ვთქვათ კოჰორტა მათ არ დაიჯერეს და დაჩა ეს ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტია, ანუ პუჩისტური პარტიები, ტერორისტული პარტიები იყო ეს ერთი არის მამათმაულის სადისტური სააკაშვილის რეჟიმი და მეორე ივანაშვილის ასე ვთქვათ ოლიგარქიული, მაფიოზური, კრიმინალური, კორუმპირებული გახსნილი რეჟიმები.
აი ეს ორი კაცი დარჩა, ორი სახეობა ჭყალებში, ასე ვთქვათ, და ესენი ბრძოლობენ საქართველოს ამ პოლიტიკურ სივრცეში, რომელიც არსებობს ფაქტობრივად პოლიტიკა ამ შემთხვევაში ამ ქვეყანაში და საქართველოს გაყოფა ხდება ძალაუფლებისათვის, ფულის გადანაწილებისათვის და ასე შემდეგ. და ეს სხვა პოლიტიკური პარტიები 0%-იანები, ეს უსინისო ადამიანების ასე ვთქვათ ხროვა, ეს 2%-იანი პარტიები, 1% არ მინდა მათი გვარები დავასახელო, ესენი სამარცხვინო პოზაში არიან, მაგრამ არ არიან სამარცხვინო პოზაში მათთვის. ესენი ან უნდა მიეკიდონ ივანაშვილის ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ კლასს ფულებით, ან მეორე კლასი დარჩა ჭყალებში, ეგრეთ წოდებული პოლიტიკური კლასი სააკაშვილის პოლიტიკური კლასი ჭყალებში. აესახათ თქვენ. მესამე ვარიანტი არ არსებობს თქვენში. რაც შეეხება მოსახლეობას. მოსახლეობა გაუბედურებულია. ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის ყველა გაგებით. არ არსებობს აქ სოციალ-ეკონომიკური საფრთხების სისტემა საერთოდ მოშლილია. არ არსებობს აქ პოლიტიკური ნება. არ არსებობს აქ თავისუფალი ნება. და მოსახლეობა პასიურადაც და აქტიურადაც აკეთებს ბოიკოტს. არაის შეარჯერავს. ეს სწორი ნაბიჯია ამ შემთხვევაში. მაგრამ დარჩა რა? დარჩა ეროვნულ გამართლების მოძრაობა. შეად გამსახურდეს და მერაბკოსთავის პოლიტიკური კლასი, რომელიც გაანადგურეს ამ ტერორისტულმა რეჟიმებმა იმას ახსასენებელი შევანაძის სააკაშვილის პირობებში. ფიზიკურად გაანადგურეს, მორალურად გაანადგურეს, სულიად გაანადგურეს ეს კლასი, ეროვნული პოლიტიკური კლასი გაანადგურეს. დარჩა რა? ერთეული ადამიანები დარჩით, რომელიც ვაგზელებთ აი იმ გზას, რაც ეროვნული გამართლების მოძრაობა, თუმცა აი ამ ერთეულ ხალხთაც ემუქრებიან, სისტემებს აკეთებენ და შემოგზავნილი არის 1000 ასე თქვენ მავნე ეროვნული ჭყალებში პოლიტიკური ფაროსანები, რომლებიც არ დაგიდებენ სისტემებს, ტყუილებს, სიცურეს და ყველაფერს აკეთებენ, რომ ჩვენი მოძრაობა იქნას დისკრედიტებული, მაგრამ არ იქნება ესა. ჩვენ არ გვეშინიან, ჩვენ ინაურის კგბ-ს არ გვეშინიან და ამათი ვიღაც ლილივაშვილისა და გომელაურის ეს გონება შეზუდული სუსელების არ შეგვეშინდება. გაიგეთ? გომელაური და ლილივაშვილო. საინტერესო კიდე ლილივაშვილი პირველი მოადგილეც არის ასეთი გრიგოლ ლილივაშვილი, რომელიც კურატორობს პოლიტიკურ პარტიების და მოძრაობების საკითხს. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს ლილივაშვილი აგზავნის აბსოლუტურად აი ამ ფაროსან მამლებელ ასე ვთქვათ პროვოკატორებს ჩვენ წინააღმდეგ. მაგრამ არაფერი არ გამოგივა ლილივაშვილო. და კიდევ ერთი მინდა განაცხადო. დღეს 7 ნოემბერია, 7 ნოემბერი არის ორი გახრით. პირველი რომ რუსეთში სანქტ-პეტერბურგში მოხდა ბოლშევიკური ტერორისტული გადატრიალება, ავასახსენებელი ლენინის სახელით, ბატონო ჩემო და მოგესალმებათ, რაუბედრობა დაატანეს თვით რუსეთის მიწაზე, აღარ ლაპარაკობ განაპირა გუბერნიებში, ასე ვთქვათ, მაშინდელ გუბერნიებზე, აღარ ვსაუბრობ ამ წითლებმა და საშინელი დღე არის ეს წითელი ტერორის დღეს ეძახიან შოთაშორის. დისიდენტები ასე ეძახოდნენ უცხოეთში, აი ამ საბჭოთა 7 ნოემბერს. და მეორე 7 ნოემბერი არის, რომელიც გახლავთ აგერ ავასახსენებელი სააკაშვილის რეჟიმმა, როგორ დაარბია იქ მიტინგი და დემონსტრაციები. იქ ადამიანები შოთაშორის მისული იყვნენ მოქალაქეებზე მაქვს საუბარი. მე ლიდერებზე არ მაქვს საუბარი, ეგრეთ წოდებულ ლიდერებზე, რომელიც ზოგი ოლიგარქი იყო სათავეში, ზოგი მარადიული პუჩისტი იყო სათავეში. აღარ დავასახელებ მათ გვარებს, მაგრამ მოქალაქეები სასწაულად წემეს. სასწაულად. ესე იგი ფიზიკურად ესე იგი გაანადგურეს. აი ეს ორი თარიღი ეს უდევადელტე. და კიდევ მესამე ის რომ აი დღეს ეგრეთ წოდებული მოძრაობები, აი მაგალითად დავით მაღრაძე არის ასეთი ტიპი, ეგრეთ წოდებული პოეტი, ჯაბა იოსელიანის მარჯვენა ხელი, გამოუსწორებელი მხედრონელი, რომელიც ახლა ივანაშვილის დავალებით აკეთებს აქციებს ხან ოპერასთან, ხან რუსთავის თეატრში, ეს წითელი ხროვა ინტელიგენციის, ეს კრიმინალური ხროვა, არიან იქ პატიოსნებიც, მე არ ვლაპარაკობ, რომ პატიოსანი ხალხი არ არიან, მე არ ვლაპარაკობ მაგას და ესე იგი არიან სატელიტები ივანაშვილის. იმას კი არ ამბობენ, რომ
არც სააკაშვილი გვინდა და არც ეს არა აი სააკაშვილი არ გვინდა მაგრამ აი ბატონი ბიძინა უნდა დარჩეს ხელისუფლებაში აი ამათი სატელდები ყველა გამოჩნდა ყველასი პოლიტიკური ლუსტრაცია მოხდა მეგობრებო აი კაკაბაძე ეგ ეწოდებული პოლიტპატიმარი მჭყალებში კაკაბაძე ხედიონელი ჯაბასი მდივანი ნანა კაკაბაძეს გეონები ჩემი ძველი მეგობარი ასე ვთქვათ მჭყალებში ხო აი ეს კიდევ საქციებს აკეთებს კიდე არიან კიდე ხანი და გვარების დამასახლება თქვენ არ ახართ მოძრაობა თქვენ ახართ სატელიტები ჩვენ არ გვინდა არც ივანაშვილის სატელიტი და ჩვენ არ გვინდა არც ასე ვთქვათ სააკაშვილის სატელიტები ჩვენ გვინდა ნამდვილი სამოქალაქო დაუმორჩილების ადამიანები ამიტომ მე არც იქ მიდივარ მე უცხადებ რასაკვირველია სააკაშვილის რეჟიმს ჩვენ კი არ უცხადებთ ჩვენ არაერთხელ მოგვიწოდებია რომ მისი რეჟიმი გასამართლდეს მისი სადისტური რეჟიმი და არა მარტო სააკაშვილის უნდა დავიწყოთ სამართლის ადგილს ეძახიან ეს ნახევად სიმართლის ადამიანები წყალებში უნდა დაიწყოს სამართლის ადგენა შევანაძის პუჩის რეჟიმიდან აი იქიდან დაიწყო ეს ტერორიზმის ბუდის ჩადება იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი და გააგრძელა მერე მისმა შვილობილმა სააკაშვილმა და დღეს აგრძელებს აგერ კრემლის თაღლითი ასე ვთქვათ ბატონი ივანაშვილი აი ეს არის ძალიან მარტივია ყველაფერი ძალიან მარტივია ან დადებითი ან უარყოფითი ან ცივი ან ცხელი ისე რომ ნეთბილი ვინმე იცოდა სააკაშვილი არ მინდა და ამიტომ უნდა შევეკრა ივანაშვილის ან ივანაშვილი არ მინდა და უნდა შევეკრა სააკაშვილის აი ეს ახლა თქვენ გაშიფულო ყოფილო მხედველებო ყოფილო ჩეკისტებო თუ არსებობს ციტა ყოფილი საერთოდ აი ამ გაგებაში ყოფილო საბჭოთა ინტელიგენციას სამარცხინო ადამიანებო ყოფილო სამგდელობა წითელსატოლების წარმომადგენლები რომელიც გაურიგდა ხა ივანაშვილის მაფიას რომელიც ის პუჩისტი გიორგი კობახიძის ბაღანას ეძახი ეგ ეწოდება პარლამენტის თავმჯდომარეს იყოს კათალიკოსთან მისული იბუტბუდეს და გადაწყვეტეს საკითხი რომ თურმე კანაფია პრობლემა საქართველოში რამდენი ნარკომანია თუ იცით რამდენი ახალგაზრდა გაბუჭებული და განაკამანებულია ახლა კი არა 92 წლიდან ახლა გახდა კანაფი დიდი პრობლემა ესეც მორგებული თემა არის მეგობრებო და თურმე გაიწვიეს ახლა ეგ ეწოდებული კანაფი და ახლა ეკლესია ჭალებში ეკლესია რა საქმეა ქრისტეს ეკლესიას ამ ბავაზაკეთთან აი ეს ავაზაკები უკვე ემხრობიან ივანაშვილის ასე ვთქვათ ასე რომ ისეთი გაურებულები არიან ეს საწოდავები ეს ივანაშვილის ბანდა ეს სააკაშვილის ეს დორბლიანი ადამიანის რომელიც ციხეში უნდა იყოს ეს სკოლა ეს ვაშაძე ეს ეს გაურკვეველი ტიპაჟი საერთოდ ვინა საერთოდ ვერ გაურკვევ არა მარტო პოლიტიკურად გაურკვეველი ტიპი და 3-4 დავსვი ახლა აი ეს ახლა თქვენ ხო და ისა ხომ მოდიხარ პრეზიდენტ წყალებში ვაშაძე წყალებში ხომ მოდიხარ პრეზიდენტად შენ ქალიშვილს რატო არ ასწავლე თუ შენი ქალიშვილი ეს რატო არ ასწავლე ქართული ენა რატო არ ასწავლე ან დედავისმა ანანიაშვილმა ეს თემებია არსია ბატონო ჩემო მე კიდევ გავგნებულია რომ ის სალომეს ვიმაშვა მიატოვა საკაურობა მაგრამ ეტყობა ისეთი დავერბერგებული ეს დედაკაცი რომ ვერ მიატოვებს საკაურობას ვერ მიატოვებს როგორც ჩანს მაგრამ დავალება აქვს მიცემული როგორც ჩანს ასე რომ ჩემო ძირფასო ქართველებო ჩვენი განცხადებები ძალიან გულზე მოვსდით ამათ ძალიან გულზე არ ეხატება ჩვენი განცხადებები ძალიან ცუდად იმოქმედებენ და გაეთამბახში არიან და 1000-ად ციცებს აკეთებენ ესე და მაგრამ კიდე გეუბნებით ჩვენ ვართ საქართველოს ესვის პრეზიდენტის ზედ გამსახურდიას კონსტიტუციური ლეგიტიმური კანონხელისუფლების აღდგენის უზამთო სიარბენის ეროვნული კომიტეტი ხო ამიტომ ამაზე მეტად ვერაფერი გაკეთება ამ ქვეყანაში ამიტომ მოუწოდეთ ეროვნულ მოძრაობას თუ კი არსებობს ისეული თუ კი არ არის ასე ვთქვათ დაგერბერგებული გაყიდულები და ასე შემდეგ გავეთიანდეთ იდეის წინაშე და
ერთიანი ზეთორემ აკრეულ მოძმა ყოფილიყო ნორმალურად დღეს ამათ ვინ გააჭადრებდა საერთოდ და ხედრიოდნენ დავით მაღრაძეს მისემდე სიტყვას ან იმას ვაშაძე და ან ვიღაცა რა ქვია იმას ედებე ქადავას ეს დანაშაულთა ორგანიზმებში პარტია ინე ქადავა ბაჩუგი ქადავა რომელიც ზუგდიდში ქონია მთელი მილიონები და მთელი ქონება უზავი და მოძრავი ქონებების პატრონი ყოფილა თურმე ეს ინე ქადავა ეს სამარცხვინო ტერორისტული ორგანიზაციის ედებეს ეს კგბ-შნიგური ედებეს თავშემარე დღევანდელი ჭანტურიას გამძლებელი თორე მე იმ ედებეს არ მაქვს საქმე რომელიც სპირიდონ კედია ხელმძღვანელობდა 1918 წლებში ბატონებო აი ეს საქართველოს სამარცხვინო ამიტომ ელმოძრაობის ხალხო თუ მართლა არ გახდით პაროსანები თუ მართლა არ გახდით მავნებელი ესე რა ქვია პაროსანები თუ არ გახდით გამექციანდეთ თუ რო არის რაღაც სუსტით ვერ გავიგე ქარნის გაუბედურებას და ორი მაფიის დადაკებას ეს არ გამოგივათ მეგობრებო და ამიტომ დღეს უნდა გამოშესწრალო და რაც შეეხება ჩვენს მოსახლეობას ჩვენს გაუბედურებულ ერს კიდე გეუბნებით ერი არ მივა ისეული ერი ისეული ქართველი არ მივა ამათ სამარცხვინო საარჩევნო ყუთებში ამათ მithom არჩევნებში და შენიშნა საერთაშორისო ორგანიზაციაც გიყურებს ბატონო ჩემო გიყურებს სასაკვირველია საერთაშორისო საზოგადოება გიყურებს მეგობრებო და ამიტომ აგერ ეს სამარცხვინო წერეთელი გიგი წერეთელი რომელიც ყოფილა თურმე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი მე პირად გავიგე დღეს უბრალოდ გუში და ამერიკაში გაგზავნილი არის შუალედურ არჩევნებში დამკვირვებლების ხელმძღვანელად ევროსაბჭოს სახელით და რა თქვა ამ სამარცხვინო გიგი წერეთელმა ამ სააკაშვილის ქულა ხო ჯერ ლეკიშვილის გამოსდინმა იმა რა ქვია ლეკიშვილი მოგესწრებათ მარადიული ბოქსევი იყო ლეკიშვილი ჩემი მეზობელი რაჭაში იმისი გამოსდილი ასე ვთქვათ ნიკო ლეკიშვილის ბაღანა ეს წეთედა თვითონ რა დემოკრატიული არჩევნებიაო და რა დემოკრატიული სიტუაცია ამერიკაშიო და ახალი ამერიკა და მე შებინძურო შენა თუ ასეთი იცი ამერიკაში თურმე რა დემოკრატიული და მოქალაქეებს რა უფლება აქვს იქა რატომ არა მაგ საქართველოში რა დემოკრატიული არჩევნები გაგაჩნია რომელიც ყველა დროის დეპუტატი ხარ წყალებში ყველა პარლამენტის დეპუტატი რა ვახარ კაცო შეონაძის დეპუტატი სააკაშვილის დეპუტატი ივანაშვილის დეპუტატი ყველა დეპუტატი ხარ შენა პუჩის შემდგომ ხო პუჩი გასაკვირია პუჩის შემდგომ გიგი წერეთელზე მაქვს საუბარი გიგი წერეთელზე და თურმე გაოცებული ლაპარაკობს ვაშინგტონიდან თუმე რა საოცარი დემოკრატიული სისტემა თუმე შექმნილი აი ესეთი სამარცხვინოები და თქვენ ერი მეგონი აღარ მოგატყუებს თავს ერი და ბერი აღარ მოგატყუებს თავს და ამიტომ კეთილი ინებეთ დანებდით გააკეთეთ კაპიტულაციაზე ხელი იფიქრეთ იმაზე რომ როგორ განვითარდეს ერი და ბერი და ეროვნულ განვითარებულ მოძრაობას მიეცით საშუალება მუშაობისა რომ თქვენ ძალადობრივად წაართვით ტერორმა რეპრესიებმა წითელმა ტერორმა ბოლშევიკურმა ტერორმა შეონაძის ტერორმა სააკაშვილის ტერორმა ადამიანები დაღუპა გაანადგურა ეროვნულ მოძრაობა გაანადგურა და აღარ არის დღეს ფონი რაღაცა ფონი აღარ არის შექმნილი და ამიტომ გათვითკაცებულებებს მაგრამ ის 3 კაცი თუ 5 კაცი თუ 10 კაცი თუ 20 კაცი მაინც თქვენ გეშინიათ ამიტომ ლილუაშვილო რომელიც შენ დავალება გაქვს მე ვიცი მოცემული დავალება გაქვს რომ სასწრაფოდ იმუშავო პოლიტიკურ პარტიებზე და ორგანიზაციებზე და პოლიტიკური ტერორი გაქვს დავალებული მე ვიცი ეს გიგო ლილუაშვილო ვერაფერს ვერ გააწყობ ჩვენთან ვერა შენ კი არა ინაურმა ვერ გააწყო ინაურმა მართლა მაღალი დონის წეკისმა და შენ ინახარ საერთოდ დიდება უფალს ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებელი მეგობრებო და ვერავით არის ლილუაშვილები ვერავით არის ცომაიები ვერავით არის ეს ფაროსანა ეს მავნებელი ფაროსნები რომელიც შემოგზავნილიან ჩვენთან ვერაფერს ვერ გააწყობთ რამე თუ ჩვენთან არის სიმართლე რამე თუ ჩვენთან არის უფლის ძალა დიდება უფლის ძალას